მოგესალმებით მეგობრებო, იმედია ხმაობათასად ისმის, მეც გამოვჩნდი და გავაგრძელოთ ჩვენი მსვლელობა ფეირუნში, ბალდურ გეითის სამყაროში. ხო, შეგახსენებთ, რომ ჩვენ ჩამოვარდით ნაუტილოიდიდან, გამიცადეთ ასე ვთქვათ, ვარდნა და რაღაცა ძალიან გადაგვაჭინა. ხო, და თავისთავად მდინარეზე ჩამოვარდით სადღაც და თავისთავად დასვლა გამოიტანა, რომ სადღაც ახლოს იქნება დასახლებაო ჩვენმა პერსონაჟმა. რაღაც დასახიჩრებული მეთევზე ვნახეთ. აი ეს ახლა რაღაც უნდა დაეცა თავისთავად, ვერ იქნებოდა ხელგარგა და აი ჩვენი კომპანიონი შადოუ ხართიც აქ არის წამოყლაკული. მის არტეფაქტიც აქვე ჩანს. შეგვიძლია გავაღვიძოთ ან არტეფაქტისკენ გავიწიოთ. რამდენადაც გვახსოვს არტეფაქტი ძალიან მნიშვნელოვანი იყო მისთვის, არ გვითხრა. და ამიტომაც მოდი ჩაბღოჯული აქვს, იქიდან ჩამოვარდაზე კიდე ხელში უჭირავს. ეს დაიღო. ხო, ანუ თვითონ გითხრა რა რომ მოვა. ო. ხო, ის გითი გოგო. ძალიან არ უყვარს გითები. Sure. Okay. One thing, just before we go, I wanted to thank you again for freeing me. It would have been all too Okay. easy for you to Shadow Heart approves. But you didn't. I remember. Lead the way. ეგ რას ნიშნავს? კომპანიონები ჩვენ თამაშის განმავლობაში, სხვადასხვა ჩვენი საუბრიდან, ლაპარაკიდან, მოქმედებიდან გამომდინარე, ხან მოიწონებენ ჩვენს ნამოქმედარს, ან ნათქვამს, ან არ მოიწონებენ. და მათი ასე ვთქვათ, ჩვენთან დამოკიდებულება იქნება აი აქ მოცემული, თუ კარგად მოვექცევით და მათთვის კარგ რაღაცებს გავაკეთებთ, აიწევს, თუ არა დაიწევს. Shadow Heart-ის დასალეველაფებელია, როგორც ხედავთ და დავალებელაფოთ. როგორც ვთქვით, Shadow Heart-ს სჭირდება rescale-ი, ანუ სხვა საკლასო ნამოცეთ აუცილებლად და მოდი ახლა არ გვინდა Cure Wounds და გქონდეს Bane-ი მაინც ყველა შემთხვევისთვის. კაი ბატონო. ხო, მისია გაგვიახტათ, ახლა რა შეხვედრეთ, როგორც შეხედეთ, კვესტები, ნახოთ აი კვესტები, Find Cure პირველი რა თქმა უნდა გვაქვს. კომპანიონებში გაგვიშთა Doctor of Darkness და ნუ უბრალოდ გვეუბნება რომ იმოგზაურე Shadow Heart-თან ერთად და ნახოთ რას მივაღწევთო და ნუ აი ეს ორი შესრულებული. ინსპირაციებს გვაძლევს აქ ჩვენი folk hero, ჩვენი ტონქსი არის folk hero და ინსპირაციას მიიღებს სხვადასხვა მოქმედებებისგან, როგორც არის დახმარება ჩვეულებრივ ადამიანებს, ტირანების გამოწვევა, მონსტრების დამარცხვა და ასე შემდეგ. და Shadow Heart-ი არის acolyte-ი, რომელიც ანუ ინსპირაციას მიიღებს სხვადასხვა რელიგიასთან დაკავშირებული მოქმედებებით. კარგი. რაღაც. ანუ როგორც გასვათ, აუცილებლად მოგვეჭიროს ალტზე ხედი, როდესაც მოგზაურობთ, თუმცა ალტის გარდაც ისეც შეიძლება გქონდეს ინტერაქციის თემები, ამიტომ ყურადღებით უნდა ვიყოთ ყოველთვის. ამ backpack-საც ავიღებ, იმიტომ რომ კარგია სორტირებისთვის. როდესაც ბევრი რაღაცა გვექნება უკვე ჩასაყრელი ჩვენს გუდაში, ასე ვთქვათ, კარგი იქნება, რომ დამატებითი გადალაგების საშუალება გქონდეს, ხო, ეს ეხა ავიღეთ მცენარე, როგორც ყველა RPG-ში, თუ თქვენ შეგიძლიათ რომ potion-ები გააკეთოთ, ჩვენ ახლა ავიღებთ ერთი მცენარე, თუმცა მცენარეებისგან მერე ვაკეთებთ, ვაექცათებთ ინგრედიენტებს, ანუ ვიღებთ ინგრედიენტებს და მერე შეგვიძლია რომ იმ ინგრედიენტებით შევქნათ ალქიმია, გამოვიყენოთ ალქიმია და შევქნათ potion-ი. ხო, კიდე ერთი მკვდარი ფიშერი ვნახეთ, Intellect Devourer, რომელიც ფაქტია რომ გამოქცეულა, გადარჩენილა ზოგიერთი მათგანი. წიგნები. წიგნებს ბევრს ნახავ ძალიან თამაშთა განმავლობაში, მე ყველას რა თქმა უნდა არ წავიკითხავ, უბრალოდ გავხსნი ხოლმე ყოველთვის, გავჩერდები ერთი წამე მაინც, რომ თქვენ შეგელდოთ თუ სრული გექნებათ, რა თქმა უნდა, დააპაუზოთ და წაიკითხოთ წიგნით აწერია, ეს უბრალოდ რაღაც მე საზღვაო ლექსები შენთვის ნახე, რომელიც ეძღვნება Beach Queens და ყოველთვის გირჩევთ რომ წიგნები აიღოთ, შეინახოთ და მერე გაყიდოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ფული ამ თამაში და წვრილად დაყრა წიგნებიც არ გვირს. ხო, აქ გვაქვს ჩვენ თევზები, რომელიც უნდა ავიღოთ ასევე. თევზები და ნებისმიერ ესეთი საჭმელები და სასმელები გვაძლევს camp supplies და camp supply-ში გვჭირდება იმისთვის რომ long rest-ი გავაკეთოთ. აი ეგ დააგვირდებით რომ long rest-ის საშუალება გვაქვს, როგორც ვთქვით, ერთხელ შეგვიძლია long rest-ი გავაკეთოთ და ორჯერ short rest-ი. და long rest-ის დროს გვჭირდება ესეთი საფლავები, როგორც ხედავთ, camp supply-ები ახლა გვაქვს 98 და ერთი long rest-ისთვის საჭიროა 40 camp supply, რომ ჩვენ ყველა hit point-ი, ყველა spell slot-ი და ასე შემდეგ ყველაფერი ავიდინოთ. კიდე ერთი წერი ვნახეთ, რომელიც არის სუნამოთი გაჟღენთილი და სავარაუდოდ სასიყვარულოა, ასეა კი ბატონო. დააგვიანდება აშკარად მის ადრესაც წერის მიღება. როგორც ხედავთ, როცა წყალში გავდივართ, ჩვენი ფეხები წითლდება, ეს ნიშნავს მექანიკურად იმას, რომ ეს ადგილი არის ჩვენთვის difficult terrain-ი, ანუ რთულად გადაადგილებადი ადგილია და შესაბამისად იქ მოკლედ გადაადგილება გაგვიჭირდება ეგეთ ადგილებში. ყინული, რაც იქნება, ტალახი რო იქნება ხოლმე ეგეთ ადგილებში მოძრაობა შენელებული გვექნება. კარგი. ხო, წეღან არ წავედი მარცხნივ, იმიტომ რომ ლირა ავიღეთ, სადაც დაკვრა არ ვიცით. ძალიან ცუდია რომ კომპანიონებში არ აყვავს ბარდი, თუმცა თქვენ შეგიძლიათ გადააკეთოთ ნებისმიერი კომპანიონი შემდეგ. ხო, ორი რაღაცა, ერთი რომ გაიხსნა, როგორც ხედავთ, Ancient Sigil Circle, ეს ნიშნავს რომ fast travel-ია ჩვეულებრივ overground ruin-ებში, შეგიძლიათ რო გაზნეს დროს დააჭიროთ აქ ხელი და გამოტელეპორტირდეთ და მეორე რომ ახლა მომოდი რომ არ წავედი მარცხენა მხარეს, იმიტომ რომ იქ ანუ landscape-ი მოკლედ მიგვითითებს იმისკენ რომ ისევ ნაუტილოიდის რომელიღაც ნაწილში ვრუნდებით და სავარაუდოდ იქ დაგვხვდებიან ისევ ჩვენთვის არასასურველი ხალხი და ამიტომ ჯერ აქეც ნაწილი მოვილიე, რადგან ნუ ასე ვთქვათ, ასე თუ ისე უფრო უსაფრთხოდ ჩანს. კიდე ახალი რეცეპტი ავიღეთ და თან კარებით ნახეთ ancient door დაკეტილია. აქედან ვერ შევდივართ, ამიტომ ყოველთვის ჯობია რომ თავისთავად რაღაცეები მოილიო, ერთი მხარე მაინც ქონდეს მოლეული და მერე მეორე მხარეს კი წახვიდე. საითკენაც იდეაში მიდის მერე თამაში. Abducted commoner-ები, ანუ ადგილზე ამათმა მოასწრეს უკვე. რაღაცა დავინახეთ. უი, ესენი დაგვხვედრიან აქ და ის გაიქცენ. და გაიქცნენ აშკარად რთულად განწყობილად. ხო, როგორც გახსოვთ, ჩვენ ნაუტილოიდში ეგეთი საერთოდ დავიმეგობრეთ, ერთი ტიპი და მეორეც არ გვებრძოდა, თუმცა იქიდან ჩამოვარდნის შემდეგ არ ამგონია თლად ჩვენსკენ იყვნენ და კარგად იყვნენ განწყობილები. ისევ და ისევ ერთი, ორნი არიან აქ და შიფტით ხედავთ სანამდე იყურებიან. ნუ მაინც ვცადოთ რომ იქნებ ჩუმად მივიდეთ. თუმცა ამ შემთხვევაში shadow card-ი არ არის შემოწყობილი და ამიტომ მაინც ახლა აქ მისვლაზე რისკავ, რა თქმა უნდა, ცეცხლში შევდივარ, მაგრამ მაინც გავრისკავ. ოკეი, აქეთ მხარეს ვერ იყურებიან. როგორც გამოვედი სტეციდან, ეგრევე ინიციატივა დაიწყო, ეგრევე გამოიქცნენ და გადეშა ერთმა და shadow card-ი ჩემოვიდა ბრძოლაში. თუ დააკვირდით წეხან shadow card-ი ბრძოლაში არ იყო, სანამ არ დაინახა, სანამ არ მოხვდა მის ხედვით განარჩენდა მესამეც ყოფილა. ოკეი. ეხლა რატო ავედი ზევით? ბრძოლაში, როდესაც თქვენ ყავთ, ანუ რეინჯერი, ასე ვთქვათ, შორიდან სასროლი სპელები ან იარაღები გაქვთ, ყოველთვის ჯობია რომ იყოთ სიმაღლეზე, იმიტომ რომ აი ახლა მაგალითად მე რო ვისროლ აქედან Firebolt-ი, ხედავთ რომ 80% მაქვს მორთმის შანსი. მაგრამ მე თუ ავალ ცოტა უფრო მაღალზე, ნახეთ რომ მწვანედ გამიჩნდა ზემოთ წარწერა high ground-ი, ანუ advantage მაქვს და 90%-ზე ამივიდა შანსი რომ გავარტყა. მივესროლოთ. ბოლომდე ვერ შევწვით, დაზიანებულები არიან საკმაოდ, თუმცა არც თლად ბოლომდე, შესაბამისად, ნუ მოკლედ ამ შემთხვევაში Shadow Heart-ი სხვას ვერაფერს ვერ ვიზამთ და გავჩერდეთ. ჩვენ გვაქვს ორი ვარიანტი, ეხა ერთი ვარიანტი გვაქვს რომ გადავხვდეთ და ვებრძოლოთ, ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენი Wild Shape-ი, ან მეორე ვარიანტი გვაქვს რომ პრინციპში range-ზე არაფერი cantrip-ი არ გვაქვს, რაც ძალიან ცუდია. ერთადერთი არის Thorn Whip-ი, რომელსაც ახლოს მოყავს პირიქით აქეთ. ხო, აი range რო არა გვაქვს, ეგ ძალიან ცუდია და შემდეგ level up-ზე ვიფიქროთ მაგაზე რომ რაღაც range cantrip-ი გქონდეს რაღაცნაირად, მაგრამ უნდა გავჭიდოთ. კაი, მოკლედ. ეხა რახან ჩვენ ეგეთი დროიდი ვართ. ნახოთ რა შეგვიძლია. გადავიქცეთ დათვაც. დათვის შემთხვევაში ჩვენი strength არის 19, dexterity 10 და constitution 16. ეს სამი შენარჩუნდა როგორც ვთქვით. და ნახოთ რამდენს ურტყამს. ამითი ჩვენსკენ მოვიზიდავთ მტერს, ანუ არ გავუშვეთ Shadow Heart-ისკენ და ამითი მივაყენებთ 612-მდე slashing damage-ს. ამას 9, ამას 3, წავიდა. რომელიც მოკლავდია ყველაზე მეტივად ის მოკლეს. ოკეი. და შეგვიძლია რომ გავრუხოთ კიდევაც. კი ბატონო, ეხლა ჯობია რომ მივიდეთ ახლოს, რომ Shadow Heart-ისკენ არ წავიდეს. ახლოს იმიტომ მივდივარ, რომ თუ აქედან გავალ, თუ მომცილდება, აიტყამს opportunity attacks. ესეც მოგვიახლოვდა და დაგვარტყამს. კაი 8 damage აქვს კიდე, თუმცა 30 ქონდა სიუჟეტს და ორივე 8 damage აქვს კიდე. რა გვიტყეს, მაგრა გვიტყეს. 5 damage საწოდავად და აბა ვნახოთ. ოკეი, ერთ დარტყმაში გავხსენით შუაზე. აი ახლა ვნახოთ მეორე რას იკადრებს. კაცია საერთოდ, ძალიან კარგი. აბა Shadow Heart. კარგია, გაკრიტა და შეიწვა. ოკეი. ჩვენ შეგვიძლია დათვად დავრჩეთ, ცოტა ხანი დათვად ვიაროთ, აქეთ იქით, პრობლემა არ არის. ანუ ნებისმიერ ინტერაქციაში, თითქმის ნებისმიერ ინტერაქციაში შევდივართ, სხვა პერსონაჟებს ველაპარაკებით. ასე რომ უბრალოდ უხერხულობას თუ არ შეგიძლიათ ის ამბავი რომ დათვი ელაპარაკება სხვა პერსონაჟს, მე მგონი სხვა არაფერი განსხვავება არ არის. ესეც გავლუთოთ. ოჰ, კაი ბევრი რაღაცები ქონია ამას, მაგრამ ჩვენ ვერაფერი ვერ გავაკეთებთ ხელში და კიდე ერთი მკვდარი მაინც დაერია. Potion of Speed-ი. Potion of Speed-ი გვაძლევს დამატებით actions 2+ armor class-ზე, Advantage Dexterity save-ებზე და ვიორმაგებს movement speed-ს. თუმცა სამისთვის მერე lethargic-ს ავიკიდებთ, lethargic-ი არის ესე იგი exhaustion-ი და ვერ ვაკეთებთ ვერც ეგ მოქმედებებს, ვერც bonus action-ებს, ვერც რეაქციებს, ვერაფერს ვერ შევით, გათიშულები ვართ, მაგრამ ძალიან მაგარი potion-ია და ისეთ მომენტებში, როდესაც თქვენი მოქმედებები საჭიროა რომ ბევრი იყოს და თან AC თქვენ დაცვა გემატებათ, ძალიან მნიშვნელოვანია გამავი გააკეთოთ და გამოიყენოთ. კაი. წამოვედით აქეც. კიდე რაღაცები ვნახეთ. კი ბატონო. ეს დაკეტილია, თუმცა ჩვენ გვაქვს ტორი, რომელსაც გავთრუნით შუაზე ამ ჩაკეტილ ყუთს. და ეს ძალიან კაი შესაძლებლობაა ამ თამაში, რომ არ არის აუცილებელი რომ მანდა მაინც ისეთი ტიპი ყავდე, ვისაც შეუძლია რომ ხელისწრაფი მოძრაობით გააღოს რაღაცეები და დაკეტილზე მანდა მაინც ასე ვთქვათ როუგი და ეგეთი რაღაცები ყავდეს. შეგიძლია რომ ესე strength-იც გამოიყენო და გაბტუნა გატეხო, გაცატეხვადე, რა თქმა უნდა, ყველაფერს შეიძლება ვერ გატეხო, მაგრამ უმეტეს რაღაცებს შეიძლება დაატო. კარგით, გავაგზავნოთ ჩვენ მოგზაურობა. Press ahead. ბაჭბაჭებს. Might be useful. ოკეი, ეშის ბალზამ. რაღაცა იძახეს ერთ. ესეთი რაღაცეების ნახვა ძირითადად შესაძლებელია თუ წარმატებით დაასახსესებ სხვადასხვა ჩეკებს. ეხლა მაგალითად nature დავასახსესებ და მაგითო გამოჩნდა. მაგითო მოგცა საერთო საშუალება, რომ ეს ქვა გადავაგდო გვერდზე. აქ აღმოვაჩინეთ რამდენიმე რამე. ნუ შეკიდეთ potion-ს ვიდი. გასაყიდებია და ჰარპერების რუკა. ჰარპერები არის ფრაქცია, ვინც იცით D&D ჰარპერების შესახებ გეცოდინებათ. და რაღაც საინტერესო ნახეთ. როგორც ხედავთ, არა აქვს სანამ ადამიანი რა არ აქვს აღნიშვნების საშუალება, ამიტომ დავვენდეთ ისევ ჩვეულებრივ და ესე იგი ბატონო და მეორე. ოკეი. ეხა რუკაზე გამოჩნდა hidden cache, ან ჰარპერების მიერ დაფლული რაღაც განძი, ან დატოვებული ნივთები, კოორდინატები გაგვეჩითა. და შესაბამისად იქ შეგვიძლია მივიდეთ შემდგომ ნახოთ. აი კიდე ერთი კოდია გადმოვარდნილი ძირს. ოკეი. Astarion. კარგი. ნახოთ ასტარიონი ვინაა და რა შვება. შეგვიძლია examine გავაკეთოთ 14 AC high elf 17 dexterity-ით. ოკეი. ნახოთ. აქედან ისევ ნაუტილოვიჩი ჩავდივართ. და იქედანაც ნაუტილოვიჩი ჩავდივართ. ოკეი, კაცია. I've got one of those brain things caught. There, in the grass. You can kill it, can't you? Like you killed the others? შენი აფერისტი. I was hoping for a kind soul. Well, not to worry. Strength-ში აშკარად ვერა ვართ ჟანზე, dexterity-ით ვეცადოთ რომ გამოვუძვეთ ამ elves. ხო, guidance-ი აქვს Shadow Hearts, რაც დაგვეხმარება ყოველ ჩეკზე. არა. რას არის? I saw you on the ship, strutting about whilst I was trapped in that pod. And those tentacled freaks do to me. What? To you yet? You have it backwards. This next move. Well, you'll talk. I can. Your mind twists. You're looking out of unfamiliar eyes, prowling dark, busy streets. You try to hold the memory, but it fades to the worm. The light, the fear. Prowling. What was that? What's going on? The worm. Of course. That explains things somewhat. And to think, I was ready to decorate the ground with your image. Apologies. ეგ დასწრებაზეა ჩემო ძმაო. A kindred spirit. Shadowhunter proves. My name's Astarion. I was in Baldur's Gate when those beasts snatched me. Introduce yourself. A pleasure. So, Do you know anything about these worms? Put them in our heads. No. Of that much we can be certain. These worms are already affecting me. I can feel it. Now, what to do about it? What's Well, getting out of here for a start. Then finding anyone who knows about these worms. I need an expert. Someone who knows how to control these things. Control? You know, I was ready to go this alone, but maybe sticking with the herd isn't such a bad idea. And you seem like a useful person to know. All right, I accept. Lead on. Okay, კიდე ერთი კომპანიონი, ასტარიონი. რომელიც არის როუგი. და level up-ი უწევს. როუგს მეორე level საკლასე არ აქვს, უბრალოდ ემატება ექშენები. ბონუს ექშენებად შეუძლია disengage, dash-ი და hide. კაი. მოდი მივცეთ short sword-ი სტადიონს. აქეთ ხელში დაიჭრა short sword, აქეც დაგე და ორი იმოძრავებს თავისუფლად. კარგი. ესე იგი, აქედან რაც იქ შევდივართ, იქიდან დაგიჩვენოთ. შევიდეთ აქედან, შევიდეთ ნაუტილუსში. A mind flayer, and it's burnt. Nothing's bound to be dangerous, even if injured. Just be careful. Okay. სამს სიცოცხლეზეა და კვდება. აი, მოდი სხვაგან დავათვალიეროთ, ჩვენ რამე ხდება, აქედან შემოვიდოდით. და შევხედა კი ბატონო. The potion of speed, დასარევი. ვერ მოწონს ეგ ამბავი. ეს სადაც ვიყავით უკვე. ბატონო. აქეთ სასვლელი არ არის, ზევით არის სასვლელი ერთი და ხო, მეტი გასასვლელი არ არის. სასვლელი არ არის. ოკეი. აქ რამე დევს? აი, ნახოთ. ეს სოცხალური მაინც არის. You approach the dying monster. This is the thing that abducted you. You could end its life here and now, if only you didn't feel compassion. What? Compassion. Should be fully curious. Hate, and you deserve to be punished for it. You should be whipped, made to bow before this creature in shame. It's possessing your mind, forcing you to love it. But then the feeling slips. The creature's mind seems to focus elsewhere. Concentrate on its thoughts. Take energy now to that's a break free. Break free. The monster lies exhausted, defeated. Its eyes, wet orange pearls, radiate malice. Ooh. Okay. Monster. Death is too good for it. Sure it is. ძალიან კარგი. ანუ ეს ის mind flayer იყო, რომელმაც გაგვიტაცა. შესაბამისად, რანაირი თანდობა. ო, რაღაც. ესე იგი, ახლა შევედი მე turn-based მოქმედებაში და ეს არის დამთხალი ღორი, რომელიც გარბის რო არ გამიცეს, მე მინდა რომ My faith protects me. იქნებ გაქცევამდე შევაფიწყოთ. აცილა და გოჭს აქვს გოჭს გაუხდა რომ ვესწორო. აბა დი გოჭო. All right. Have a lot on my mind. And, well, it. Think you can take me on? 10 camp supplies და კიდევ 20 camp supplies-თვის ამის გამჭევა არ იქნებოდა. ამიტომ ავადიე გოჭო, მაგრამ და შეგახრამუნოთ. აი, აბა წავიდეთ გავიგულეთ სა კიდე რა შეგვიძლია ვნახოთ. როგორც აქ მეტი არაფერი არის და გავიდეთ აქედან. უახლოეს გასასვლელი გვაქვს ორი. ერთი ზევით ადის და მეორე არის რაღაც გობლინები ყრია. There are goblins over there. Worth checking for supplies, maybe. ოკეი. ბატონო. სკიდარი. და camp supply 40-იანი, ეს პირდაპირ 캠პში გავუშვათ. აქედანაც სამასასვლელი იყო იგივე. What's going on in that room? რაღაც ხდება. Looks unstable. Ancient Sigil Circle. ეს ესეც travel პორტალია. You approach the sigil on the stone. Magic glitters and swirls from it erratically, as if malfunctioning. It looks slightly dangerous. Touch the sigil. Okay. A hand? Anyone? მინახავ? Just your average traveller stuck between realms. Pull me out, and we'll get properly introduced. Okay. Strength-ი ვერა. Let flow some words of prayer to soothe the sigil's magic. Okay. Let's try it. ამ პლუსი იმედი გვაქვს და difficulty ნაკლები გვაქვს. ჩვენი მე ძალიან კარგად მიმართებს ყველაფერში. Whatever you're doing is working wonders. Now, quick little pull should ან do the დავაწყებთ trick. ამ მაგიის ძვინვარება და ეხლა უფრო მარტივად გამოვიყვანთ. იმედი. ოკეი. Oh. Hello. I'm Gale of Waterdeep. Apologies. I'm usually better at this. ოკეი. A bit shocked, but friend, it's a relief and a pleasure to make your acquaintance. Say, but I know you, don't I? In a manner of speaking. You were on the Lord's Lloyd as well. რამდენი ვიყავით? I can only assume you too were on the receiving end of a rather unwelcome insertion in the ocular region. Yeah. No use sugarcoating it, is there? The insertee we speak of, this parasite, are you aware that after a period of excruciating gestation, it will turn us into mind flayers? It's a process known as ceramorphosis, and let me assure you, it is to be avoided. საკმაოდ ბევრი რამე You იცი. don't happen to be a cleric by any chance, do you? A doctor? Surgeon? Uncannily adroit with a knitting needle? You seem to know enough about our condition to realize it's beyond most clerics' skills. Most, no doubt, but I find myself hoping to be in the presence of the few. You don't happen to be one of them. Very nuts. Yes. As we've established, few enough can. It's not exactly a common affliction. We're most certainly going to need a healer, and soon too. How about we lend each other a helping hand once more and look for a healer together? Okay. Most excellent. Parasite shared is a parasite halved, or something to that effect. Oh, but before you think you're about to embark on a journey with most ill-mannered a man, thank you for pulling me out of that storm. It was an act of foresighted kindness, I assure you. I have a feeling ample opportunities will present themselves for me to return. ოკეი. გეილიც ჩვენი კომპანიონია. გეილი არის ვიზარდი მეორე ლეველის და ოკეი. ვიზარდებზე ჩვეულებრივ ძალიან კარგია ხოლმე, როდესაც ამულტიკლასებ. ამის შესაძლებლობა გაქვთ თქვენ თუ დაბრუნდებით აი ამ ლეველაპის შემთხვევაში, აქ შეგიძლიათ დამატოთ კლასი. ანუ ეხლა ჩვენ მივიღებდით საბკლასს და ნახეთ რამდენი საბკლასი აქვს wizards, მაგრამ ჯერ ჯობს რომ დავამატოთ კლასი და დავამატოთ warlock-ის კლასი. ეხლა რატო? Warlocks აქვს ძალიან კარგი შესაძლებლობა, რომ თუ ორი ლეველის warlocks გავხდით გეილს და მერე გავაგზავნებთ უკვე wizard-ის მიმართულებით, ძალიან კარგი კომბინირება შეიძლება სპელების, warlocks თავისი სპელ-სლოტები აქვს და wizards თავისი სპელ-სლოტები აქვს. და warlocks აქვს ისეთი ასე ვთქვათ ბაფები, რომელიც ძალიან გამოადგება wizards, იქიდან გამომდინარე, რომ მას ძალიან დაბალი აქვს დაცვა. ამიტომ მოდი გავყვეთ warlocks, კენტრიპები იყოს Blast-ი და Blade Ward-ი ძალიან კაია. კენტრიპაც. სავარაუდოდ თვითონაც ექნება, მაგრამ კაი იყოს Blade Ward-ი და Eldritch Blast-ი და აქ გვინდა საბკლასი ფინდი. იმიტომ რომ ნახეთ ფინდი რას გვაძლევს. შერეერთი რო გვაძლევს Armor of Agathas, რაც ძალიან მაგარი სპელია და მეორე დაგვაქვს Blessing-ი, რაც გვეუბნება, რომ როდესაც კლავთ ვიღაცას, ჩვენ გვემატება ორი temporary hit point-ი. ხო, დანარჩენი რა გვჭირდება? სპელები. სპელები Arms of Hadar, ეს არ გვინდა, Armor of Agathis და Arms of Hadar. არა, არ გვინდა. მოდი Hellish Rebuke ავიღოთ. Hellish Rebuke არის ძალიან კაი რაღაცა. მუშაობს რეაქციაზე, ოღონდ range-ზე, როცა ვიღაცა გვეცვლის, შეგვიძლია დავაბრუნოთ უკან და იყოს ეგ. აქ. ეხლა ვნახოთ თვითონ გეილს რეები აქვს. Oh, I have the magic now. Так. ეს არ გვინდა, ეს არ გვინდა, ეს არ გვინდა. ეს გვინდა. ხო, ნუ ამ წუთში ბევრი არაფერი გვაქვს მასწავლე. თუმცა შეგვიძლია რაღაცები ვისწავლოთ. როგორც ხედავთ. ოკეი, კაი. საკმარისია მგონი. ორი ისეთი კანტრიპი გვაქვს. ნუ სამი ისეთი კანტრიპი გვაქვს, რომელიც მაგათ მუშაობს. და მეიჯ არმორი, რომელიც კარგია ძალიან და სულ მუშაობს და ეს უნდა გქონდეს აუცილებლად. All right. What now? კარგით. ავაგზავნეთ გზა ჩვენ. But that'll fit in my pack. კიდე რაღაცას მოვაგენით. Chapel entrance. ო, ვიღაცები არიან იქით. ოკეი. ეგეთი რაღაცებს, ანუ ტალახის გროვა აღმოაჩინეთ. ტალახის გროვაში გოვის გასათვალად პირდება ბარი. და ბარი უნდა ვიშოვოთ. სამწუხაროდ ჯერჯერობით ბარი არ გვაქვს. ამას უნდა მივაქცევთ ყურადღება Twisting Vines, ამაში გავლისას უნდა ანუ გვაჩეკიებს ხოლმე strength გონი თუ ზურად მახსოვს და ვიხლართები შიგნიდან სიახლეები გვაკეთებთ. ამიტომ ეს ვერ გაინახოთ Twisting Vines, რა თქმა უნდა არ გინდათ რომ სტრატეგიულად გამოიყენოთ, დაწვით ხოლმე რომ იმაში მერე არ გაიხლართოთ. ერი, ანუ მოწინააღმდეგეები ნაკლებად იხლართებიან ხოლმე შინით და ნაკლები შანსია იმისი, რომ ასე ვთქვათ, აი Ancient Doors თავზე მოვედი. ნაკლები შანსია იმისი, რომ ისინი გაიხლართონ მაგ ყველაფერში, ამიტომ თქვენ მოიშორეთ, აი კიდე აქ არის რაღაც ორი ტიპი ლაპარაკობს. Gimblebock, რომელსაც სიცოცხლე აქვს. Pity you aren't as good at grave robbing as you are at excuses. Okay. Just being careful. Like my mum always said, fools rush in. ანუ Tomb Raider-ები არიან, ესე იგი, კიდე ერთი მაგიკოსია აქ. ჯერჯერობით სამხედრო, რომ ძალიან ისე არიან განთავსებულები ამ ჩასატეხიად გამზადებული ორმოს წინ და აქაც კიდე რაღაც ძალიან საინტერესოდ არის გამოწეული. ეს რო არ გამოვიყენოთ, ალბათ ის უნდა იქნება. თუმცა ისე ვქნათ, რომ არ დაგვინახონ. ამიტომ მოდი ასტარიონი გამოვყოთ ჯგუფიდან. მიიპაროს. მაგალითად აქ. მაშინ რაღაც ერთი ექსპირება. Either we act now or someone else will get that wreck clean and leave us nothing. Haven't seen anyone but us. It's just wilderness out here. ჩვენთან გამოვიდა ყველაფერი. ეს ადგილზე მოკვდა, მეორე ჩავარდა, კიდე ერთი ყოფილა. Look at that. შვენიერი. კარგი. Never a dull moment. Well, that's one less greedy bastard to share the loot with. ძალიანაც არ მევიდა როგორც ხედავ. Magic. Let's be on my way. ვიპარე, მაგრამ ბევრი ვერაფერი გავაკეთე ჩემი პარვიც. კაი. ნუ როგორც მინიმუმ მასტარიონი არ არის ბრძოლაში. და როგორც ხედავ, არც ეს მაწვილი. არის შანსი რომ მივეპარო იმას და ვახტე. ახლა ვახტე. სანამ ჩვენისთვის არის, მანამდე შეგვიძლია რომ აი, მივეპარეთ. კაი. იქნებ ვესროლოთ მაინც. რო აქვს აქ ესეთი sneak attack-ი, რომელიც თუ advantage-ში ვარ, დამატებით ურტყავს, 11% მაქვს როლის, ამიტომ advantage-ში ვარ. მიუხედავად იმისა, რომ low ground-ი ვიმალებოდი და ამიტომ მქონდა advantage-ი და ახლა რამხელაც უნდა დააკლოთ. მაგრამ შევედით ამისას ბრძოლაში. 55% იქნება გამომდინარე, რომ low ground-ზე ვართ, disadvantage გვაქვს კარტყმაზე, ამიტომ შეგვიძლია რომ ვქნათ. ამის წინ რა დავდგეთ არც ერთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ხელვაკა და გვაგდოს. აუცილებლად. ერთი damage. ოკეი. Sleep. Sleep დაადო გელს და გაგვიტიშა. ცუდი გოგო. აი, მე აბა ნახოთ. რომებიც მოვიღეთ ბოლო, მაგრამ ვერინი შემოვიდა სამაგიეროდ ბრძოლაში. აი. მაგიკოს ჰქონდა წიგნი. რომელიც შევნახოთ. სკროლი მეჯარმურის სიმფოროები, რომელიც უცებ ჩადავხარც და ერთად ჩადავხარც, იმიტომ რომ ჩადავხარც უფრო კარგი მეტის დარება შეგვიძლია მოვიღოთ. ასტარიონი შეგვიძლია გავაღვიძოთ გეილი. ან ვეცადოთ რომ მივაახლოვდეთ იმას და რახან ჩვენ ბონუსად შემიძლია რომ ვიმოძრაოთ, დეში გავაკეთოთ, ეგრე ვქნათ. ლეველი მეშვება ესიდი ესროლა Shadow Hearts. ესიდი ძალიან ცუდი რამეა, გამოვიწიოთ აქედან. და მაგინე ვეფხვები და ერთი აქ ამოვალ, რომ ის სიმაღლეს მაინც ავდგე. და მოდი მოვიდეთ აქ. არა ვარ. მოდი იქიდან ახლა კი ბატონო. ძალიან კარგი. ნახოთ. აქედან ვერ მივხვდები ჩვენ ხო რა პერა გვაქვს ხელი. ერთადერთი აისნაირ, რომელიც ჩემი დავხარჯო ერთადერთი ის დამჭა და მაგას დახარჯვა პრინციპში არ მოაწყობს. კაი იქნებოდა გეილი გამოგვეძებია. სულ ერთად გავშუს. ორი დემეჯი, და გაიქცა ბიჭი. Let's spill some blood. ეს არა ვარ, მაგრამ მაინც და გეილმა გამოიქცა. ძალიან კარგი, ეს პატარა მის ქიდვიში ჩავატარეთ. მე რაღაც კიდე სცენარი. ოკეი. ოთხში ხო არა არის საინტერესო. ეს ქალი უკვე გალუთული ყავს. ხო, ნახეთ ახლა აქ ესიდი რა ხანასხია. თუ გვაქვს წყალი, სანამ თუ იპოვე წყალი, აი წყალი გონია, შეგვიძლია დავასხათ აქაურობას და ესიდი მოშორდება. შეგვიძლია თავისუფლად გავდივართ მე. ამას ბევრი რამე გქონია, ეს ვიცით ასტარიონს, იმიტომ რომ ასტარიონი არის მთავარი გამღები. ეს Shadow Hearts, Long Sword-ი არც ეც არ გვჭირდება. ვიდრე ბანაკში გავუშვათ და ეს Shadow Hearts აქვს უკვე. შეგვიძლია გეილს ვიცეთ და გეილმა დაიკავოს ხელში. ნახოთ 14 აქვს ახლა. კი ბატონო, 16 გავაღვთო. ძალიან კარგი. და მოდი რო არ ავიხლართოთ. დავწვათ ესენი. კარგით. ეხლა ნახოთ ესეც გავუმართოთ. კი ბატონო, და აქაც ხო არის რამე, ესეც შევამოწოთ. ჩვენი ქვევით კიდე ყოფილა Twisting Vines, შესაბამისად. ეგ შემდგომ რომ გავაკეთოთ. და ნახოთ ახლა აქ რეები გვაქვს. კარგად გეძინათ. ოკეი. კარგი. აჰა, აი, ბარი ვნახეთ. აქ არის ჩაკეტილია ბარი, რო არ დაგვავიწყდეს. ბარი ეს ამოთხაროთ. და აქ აქაურობას დავზვეროთ, იმიტომ რომ იკეტება ქორით, ანუ მეტი გასასვლელი იქიდან არაა და დავზვეროთ აქაურობა. შვენიერი. Shocking Grasp და Ray of Infrared. გადასარევი ორი სქროლი ნახეთ. სქროლები, ანუ დამატებით მაგია, ჩემთავად, რომელსაც ნუ არ ჭირდება რომ მაგიკოსი იყო. კიდე ერთი მივახ. ანუ სქროლის გამოყენება შეიძლება ნებისმიერ პერსონაჟს, მიუხედავად იმისა, აქ თუ არა სპეცფოტები და ასე შემდეგ. და დამატებით wizard-ს შეგვიძლია მივცეთ და თუ გადაერთვით შესაბამისობის კურსს, wizard შეუძლია რომ ისწავლოს ესა თუ ის სფერო. კარგი, რაღაც ჩასასვლელი ნახეთ, რომელიც ასევე დაკეტილია. დავუბრუნდეთ იმ კარებთან. და აბა ვცადოთ შენი ჩესვლა. Here we go. Have you given a look? Everything all right up there? Give me a second, huh? I killed your friends, now I'm here for you. Performance hates me, deception. არც ეს არაფერი არ მაქვს, +2, +1 ქარიზმა, +1 ქარიზმა. კაცი სხვა სადაც მოვიგონოთ, არ ვიცი, მუდად შეგეცალშებ, მოდი deception-ს ვაცდებ. და არანაირი პლუსები არ გვაქვს, შედავხართი არ მოსულა და მაგიტო. ოკეი, ძალიან ცუდი. უფ. აგარ გაგორების ყოფილვართ. Get inside now and rustle up some bandages. აი ახლა შედავხართი თუ არ იყო მოსული, შესაბამისად გაიდენსიც ვერ ვქენით. შევიდეთ ჩინი. შევიდეთ ჩინი თუ არა, ჩვენი მოტყუება ჩავარდა და ბრძოლაში შევედით. შეძლებით ერთი ჩამს მხოლოდ ანდორნი, რომელიც არის surprise. Surprise ნიშნავს, რომ თავის ფლას გამოტოვებს. 13 აქვს armor კლასი, dexterity აქვს მაღალი და intelligence. ერთი ხმალი უჭირავს, ერთი თორჩი უჭირავს. კარგი. იწყებს ასტარიონით, ხო? ასტარიონის sneak attack ვერ გავაკეთე, ერთი გავაკეთე. 11 გვაქვს, იმ დროს surprise იყო და აცილა. სასწაულია. კაი, მოდი ფლორის გავაკეთოთ. არა დაასაქცესა სამწუხაროდ. მოდი ეს გადავაკეთო, არ შემიშალოს ხოლმე. და გლიჯოთ ჩვენი შილაილა. ხუთი დავაკელით. მოვაროთ უკან. ეხა რა შეგვიძლია რა ვქნათ? შეგვიძლია რომ ცადოთ მეიქენდით იქნებ გავთიშოთ. დაასაქცესა ესეც. ან ჯანზე ყავს ბიჭი. Ray of Frost-იც შევამცირებთ, მაგრამ Eldritch Blast-იც გადავაგდებთ. 30% ვიდრე დიზაინში ვიყავით, ახლა 50% გვაქვს. ერა ფერიც ვერ ვქნათ. კარგი. კიდე ერთხელ. ძალიან კარგი. და ერთიც შვენია. კარგი. ეს ნახეთ, ეს კარგია. ესეც შედავხართ, იმდროა ერთი გვაქვს. ეს ცოტა მეც არ ვიცი. კარგი, მოკლედ შევედით შიგნით, რაღაც კრიტში. აქ კარებია, რომელიც დაკეტილია. აქ ბევრი რამე არის. Better make haste. Might be a while before there's another. Who are those prayers for? Normally the patron god is obvious. Not here. ოკეი. კარგი, მოკლედ. გავჩერდეთ და შემდეგ ვიდეოში მთლიანად გამოვიკვლევთ ეს სკრიპტი.